ახლოვდება სემესტრის დასასრული, რაც იმას ნიშნავს, რომ საბაკალავრო, სამაგისტრო და სადოქტორო ნამუშევრების ჩაბარების დრო დგება. ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული პროცესი გახლავთ სწორედ ამ ნაშრომის ფორმატირება და იმ სტანდარტების დაცვა, რომელსაც კონკრეტული დაწესებულება ითხოვს. მე გიორგი ვარ დათუკეშვილი და მინდა წარმოგიდგინოთ ვიდეო სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით, როგორ დავაფორმატოთ ჩვენი აკადემიური ნაშრომი. სკოლიო სარჩევი, ნახატების ცხრილების, სურათების სარჩევი, ბიბლიოგრაფია, თავსართი, ბოლოსართი, ეს ის თემებია, რომელიც ჩემი ვიდეო გაკვეთილებში ისედაც განხილულია ცალ-ცალკე ეტაპებად და მათი გამოყენება შეგიძლიათ თუ მარტივად როგორ მიაგნოთ ამ ვიდეოებს ამავე ვიდეოს აღწერაში იქნება წარმოდგენილი ბმულები იმ საკითხების, რომელიც ჩამოვთვალეთ, ან კომენტარებში ნახავთ და ახლა კი უშუალოდ გადავიდეთ იმ საკითხზე, თუ როგორ შევქმნათ დოკუმენტი ისე, რომ ის იყოს დანომრილი სხვადასხვა სტილით. მაგალითად, პირველი გვერდი იყოს ნომრის გარეშე, მეორე, მესამე და მეოთხე გვერდი პირობითად იყოს რომაულად და დანარჩენი გვერდები იყოს დანომრილი ჩვეულებრივი წესით. თუმცა სანამ დანომრაზე ვისაუბრებთ, ერთ-ერთი ასევე მნიშვნელოვანი საკითხი გახლავთ მინდვრები. მინდვრების დაცვა უპირველესი ეტაპია ფორმატირების დროს. ტექსტი როდესაც აკრეფილი გაქვთ, შემდეგ უნდა დაიწყოთ მინდვრების პარამეტრების განსაზღვრა. ვინაიდან თუ დაიწყებთ სექციების შექმნას, რომელიც ჩვენ ახლა დაგვჭირდება იმისთვის, რომ ნუმერაცია სხვადასხვანაირად გავაკეთოთ, მაშინ ჩათვალეთ, რომ ყოველი სექციისთვის მინდვრების სათითაოდ უნდა დაარედაქტიროთ. ამიტომ დავიწყოთ მინდვრების დარედაქტირება. შევიდეთ home menu-ში, home ribbon-ში და ავირჩიოთ paragraph ნაწილი. paragraph ნაწილში შესვლის შედეგად დავინახავთ, რომ ტექსტის პარამეტრებზე დაყენებულია 0, 0, 0, 8 და ასე შემდეგ პარამეტრები. ეს იმას გულისხმობს, რომ თვითონ ტექსტი უნდა დავარედაქტიროთ, როგორი მანძილით იყოს დაშორებული ერთმანეთს, გასწორებული იყოს მარჯვნივ, მარცხნივ თუ ასე შემდეგ. Justify ორივე მხარეს გასწორება, ცენტრირება, მარცხნივ, მარჯვნივ გადატანა და ასევე ხაზებს შორის ინტერვალების გაფართოება. ესეც გამოკიდებულია თქვენ მოთხოვნებზე, თუ როგორია წაყენებული ის მოთხოვნები თქვენს წინაშე ნებისმიერ დაწესებულების მხრიდან. მოკლედ მე ვირჩევ Justify-ს და ვაყენებ პარამეტრს 1.5. თუმცა ამის შემდეგ გადავდივარ უკვე უშუალოდ მინდვრების რედაქტირებაზე. მინდვრების რედაქტირებისათვის სახაზავი თუ ჩართულია ორჯერ დააკლიკეთ და გამოჩნდება page setup-ი. თუ ჩართული არ არის, შეგიძლიათ შეხვიდეთ view-ში და რულერი გააქტიუროთ. მაგრამ თუ ესეც არ გინდათ, უბრალოდ შეგიძლიათ შეხვიდეთ layout menu-ში და აირჩიოთ ბრძანება margins. აუცილებლად აირჩიეთ custom margins და გამოსულ ფანჯარაში განსაზღვრეთ პარამეტრები. მიაქციეთ ყურადღება, რომ თუ 1.5 გთხოვენ მაგალითად top ანუ ზედა მხარეს, დაწერეთ ის წერტილით და როგორც ხედავთ, პარამეტრი დაინიშნა. მაგრამ თუ დაწერდით წერტილით და ის არ დაინიშნებოდა, მაგალითად 1.5 ჩემთან დავწერე მძიმით. ნახეთ, არ ინიშნება. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ კომპიუტერში სწორი ფორმატი მძიმე არის და არა წერტილი. მოკლედ, ან ერთი იქნება, ან მეორე. მოსინჯეთ. თუ არ მუშაობს, მეორე ვარიანტი სცადეთ. ან უბრალოდ მოუმატეთ, ან დაუკელით და იქნება ეს ამბავი. თუ სანტიმეტრის მაგივრად ინჩი წერია, მაშინ თქვენ შეგიძლიათ კომპიუტერში შეხვიდეთ ფაილში, აირჩიოთ option-ი, შემდეგ გადახვიდეთ advanced და აი აქ ჩამოსკროლვის შემდეგ მიადგეთ ნაწილს display და ინჩის მაგივრად სანტიმეტრი აირჩიოთ. ან თუ ინჩი გექნებათ არჩეული და დაგეზარებათ ამ პარამეტრის ცვლილება და ზუსტად იცით, რომ 1.5 სანტიმეტრი გინდათ, შეგიძლიათ უბრალოდ აკრიფოთ 1.5 cm-ი და აჭიროთ Enters, ეს პარამეტრი დადგება და აი ნახავთ, რომ უკვე 0.59 ინჩია. თუმცა მე გირჩევთ, რომ სანტიმეტრებზე გადაიყვანოთ. შეხვიდეთ ფაილში, option-ი, advanced და აი აქ უკვე შეარჩიოთ სანტიმეტრები. ამის შემდეგი ეტაპი კი გახლავთ უკვე თუ პარამეტრის სხვა დანარჩენი მხარეების მართვა. თავისთავად მარცხენა, მარჯვენა, ზედა, ქვედა ვარიანტები, ანუ მინდვრები, რომელიც არის ზედა, ქვედა, მარჯვენა, მარცხენა განსაზღვროთ. არ დაგავიწყდეთ გვერდის ფორმატი.
A4 უნდა იყოს. ხშირ შემთხვევაში შეიძლება იყოს letter-ი, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში უნდა გქონდეს A4. ქართულ რეალობაში როგორც წესი A4-ია. აი ამის შემდეგ უკვე იწყება დანომბრის საკითხი. პირველ ეტაპზე მინდა გაჩვენოთ, რომ ნუმერაციის გაკეთებისათვის ჩვენ შეგვიძლია ან header-ი და footer-ი გამოვიძახოთ და მერე გავაკეთოთ შიგნით numbering-ი, ან პირდაპირ page numbers მივმართოთ. მაგალითად, bottom of page, ანუ ქვედა ზღვარი და ქვედა ზღვარი მარჯვენა მხარეს. ამისი არჩევის შემთხვევაში, როგორც ხედავთ, გაიხსნა და პირდაპირ ერთიანით ნომრავს. ანუ ფაქტობრივად გამოდის, რომ მაძლევს format page number-ში, header-ი და footer-ის მენიუში, შესაძლებლობას, რომ მაგალითად ასეთი ფორმის მაგივრად დავუშვათ ავირჩიო ასოებით, ან რომაულად და მივცებ ბრძანება OK. მაგრამ ამ შემთხვევაში მთელი დოკუმენტი ერთ სტილში მიდის. მერე შევცვალო ხანის მქონდეს, ხანეს მქონდეს, ეს უკვე არ გამოდის. ერთადერთი მარტივად რაც შეიძლება გაკეთდეს არის different first page, ანუ განსხვავებული პირველი გვერდი და აქ უკვე არ გვაქვს ნუმერაცია. მაგრამ თუ different odd and even pages ჩართავთ, აქ უკვე კენტი ლუწით დაიშლება. მაგრამ ეს უკვე სხვა თემაა, მგონი ეს არ იქნება თქვენთვის საინტერესო კენტი და ლუწი, თუმცა თუ საჭიროა ნახავთ კომენტარს თავსართი და ბოლოსართი და იმ ბუმულს მიაქცევთ ყურადღებას. მოდით დავიწყოთ იმითი, თუ რა უნდა ვქნათ ისე, რომ ეს ნუმერაცია გავაკეთოთ, როგორც უკვე გითხარით, შემდეგი წესით. პირველ გვერდს საერთოდ არ ქონდეს, მეორე, მესამე, მეოთხე იყოს დანომბრილი რომაულად და მერე უკვე დანარჩენი იყოს დანომბრილი სტანდარტული 1 2 3-ის პრინციპით. ასეთ შემთხვევაში ვაკეთებთ შემდეგ რაღაცას. პოულობთ, პროცენტს ვაპატარავებთ და თუ ეკრანზე ასე არ ჩანს თქვენი დოკუმენტი, მაშინ ეს ნიშნავს, რომ view menu-ში, ანუ view ribbon-ში ჩართული არ გაქვთ ხედვა ამ multi pages და one page-ი გაქვთ მხოლოდ ჩართული. Multiple pages ჩაურთეთ, რომ ესე დაინახოთ. ესე იგი, ვდგებით მეოთხე გვერდის ბოლოში, საიდანაც უკვე გვინდა, რომ ახალი დანომბრის ტიპი დაიწყოს, ხო, ამაზეა საუბარი. აი თქვენ ხედავთ, რომ ჯერ კიდევ ჩართულია კენტი და ლუწის პარამეტრი, გამორთოთ different first pages, გამორთოთ და ზოგადად ეს რაც დანომბრილი გვაქვს, remove-ი გავუკეთოთ, რომ არ იყოს არაფერი. ამიტომ ახლა ნახეთ რა ვშვებით. ვდგებით მეოთხე გვერდის ბოლოში, საიდანაც გვინდა რომ გაწყდეს ტექსტი. შეიძლება ეს იყოს შუა ნაწილი და არა მაინდა-მაინც უბოლო, ამის მერე უნდა გაწყდეს ტექსტი და მიეცით ბრძანება, რომელიც გახლავთ break. Break-ი layout menu-შია და მას ქვია breaks. Und აქ მიეცით ბრძანება არა page break-ი, არამედ section break. Section მიაქცეთ ყურადღება. Section breaks-ზე ხელის დაჭერის შემთხვევაში ეს დოკუმენტი ფაქტობრივად გაიხლიჩება. როგორ მივხვდეთ, რომ გაიხლიჩა? ნამდვილად აი home menu-ში ვირჩევთ აი ამ ღილაკს, რაც გვაჩვენებს, რომ მართლაც section break-ი მოხდა. Section break-ი კი უკვე გულისხმობს შემდეგ მოქმედებას. როდესაც შევალთ ორჯერ დაკლიკებით header-სა და footer-ში, დავინახავთ, რომ header-ში section 1 გვაქვს და ქვემოთ გვაქვს header-ში section 2-იც. მოკლედ ახლა გამოდის, რომ როცა ავდგებით და ჩავსვავთ გვერდის ნომერს, რომელიც იქნება მაგალითად bottom of page მარჯვენა მხარეს, ჩასმის შემდეგ შეგიძლიათ მისცეთ ფორმატი და ფორმატში უთხრათ, რომ მაგალითად იყოს აი ეს რომაული ნუმერაცია და მისცეთ მაგალითად OK. მაგრამ პირველი გვერდი არ უნდა იყოს, მაშინ different first page-ი ჩაურთეთ. კი გაითიშა პირველ გვერდზე, მაგრამ ნახეთ მეორე გვერდია უკვე დანომბრილი როგორც ორიანი. მაშინ შევდივართ format page number-ში და აი აქ start at და მაგალითად ვუთითებთ ორიანს. OK და მაშინ ნახეთ ეს უკვე იწყებს მესამე ნომრით ნუმერაციას. ანუ გამოდის, რომ ნუმერაცია აქედან ემატება და შესაბამისად უკვე ეს გვერდი არის მესამე. ჩვენ კი გვინდოდა, რომ ეს ყოფილიყო პირველი ნომერი. მაშინ რა უნდა ვქნათ? დავხუროთ ისევ ეს ვარიანტი, ჯერ ერთი აი აქ მოვსინჯოთ format number ფორმატი და აი აქ რომ 0 ჩაუწეროთ და მისცეთ OK, როგორც ხედავთ, ეს 0-ზე არ რეაგირებს. ანუ 0-დან ვერ აკეთებს ათვლას. პირველ რიგში ამას მინდა მიაქციოთ ყურადღება. ამიტომ ნახეთ რა გამოდის. ჩვენ უნდა დავდგეთ ისე, რომ ამ გვერდის მერეც უნდა შევქმნათ სექცია. ესე იგი გამოდის, რომ ისევ შევდივართ ბრძანებაში layout-ი და ვაძლევთ next page.
ამან გამოიწვია ის, რომ მართლაც აი აქ უკვე შეიქმნა მეორე სექცია, წინ დარჩა პირველი სექცია და იქით უკვე გვაქვს მესამე სექცია. პირველ სექციას ტოვებთ ნომრის გარეშე, თავისთავად, ხოლო მეორე სექციაში different first page-ს უკვე ვთიშავთ და აი აქ უკვე ნუმერაციას ვპოულობთ. ეს არის მეორე. ვასწორებთ ახლა format page number-ი და ერთიანიდან ვაგრძელებთ. და ნახეთ, მართლაც მოხდა ისე, რომ მეორე გვერდიდან იწყება მეორე ფურცლიდან, იწყება დანომრა პირველი, მეორე, შემდეგ უკვე მესამე და აი აქ უკვე როგორც გახსოვთ, ეს არის უკვე მესამე სექცია და მესამე სექციას უნდა კონდეს უკვე ახალი ნუმერაცია 1 2 3 და თანაც არა რომაული. მაშინ აი აქ link to previous უნდა გავთიშოთ, რაც გულისხმობს, რომ მოწყდება კავშირი წინა სექციასთან. ახლა უკვე ამის ფორმატირებას მოვახდენთ, შევდივართ page-ში, page number-ში, format page number-ი და აი აქ უკვე ვეუბნებით, რომ დაინომროს 1 2 3 პრინციპით, ანუ აი ეს 1 2 3. და თუ OK-ს დავაწვევით, იმიტომ continues from previous section, ანუ წინიდან დაიწყოს ასე ვთქვათ ათვლა, მაშინ გახსოვთ იქ მესამე იყო და აქ მეოთხეა. მაგრამ აქ ხომ გახსოვთ, რომ ჩვენ ერთიანი გვინდა და ამიტომ format page number-ი და start at 1. დაიწყო 1-დან. მიეცით OK და აი მივიღეთ შედეგი, დააკვირდით, გვაქვს პირველი გვერდი ყოველგვარი ნუმერაციის გვარეშე, შემდეგ გვაქვს რომაულად 1 2 3 და შემდეგ წავიდა 1 2 3 4 და ასე შემდეგ. მოკლედ ეს გახდათ თუ როგორ დანომროთ თქვენი დოკუმენტი. ძირითად შემთხვევაში ყველაზე ხშირად ეს არის ხოლმე მოთხოვნილი ამ ნაშრომების დროს, თუმცა თუ რაიმე სხვა ვერსიაც დაგაინტერესებთ, აუცილებლად მოგწერეთ კომენტარებში და ვეცდებით გიპასუხოთ. ან ვიდეო გაკვეთილით, ან უბრალოდ ლინკები გაგიზიაროთ, რომელიც დაგეხმარებათ ამ კონკრეტული თქვენი შეკითხვის ამოსახსნელად. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და გისურვებთ წარმატებას ნაშრომის დაცვაში. მომავალ შეხვედრამდე.